დღიდან მუსლიმანური დღესასწაული რამადანი დაიწყო, მარხვა ერთ თვეს გაგრძელდება. მუსლიმანები ამ მარხვით სხეულისა და სულის გაწმენდას ცდილობენ. მარხვა დაიწყეს დღეს ხულოს რაიონის სოფელ ხორჯომშიც. ყველა მუსლიმანებს ეს აუცილებელი გახდა ერთი თვის განმავლობაში, მახო რომელიც 11 თვის განმავლობაში ადამიანი რაღაცა ცოდვებიდან დატვირთული არის სულიერად, ესეთი თვე მარხვა ადამიანს სულიერად განაწმინდებს. ყველა მორწმუნე ვალდებულია, რომ ამ დიდ დღესასწაულ ამ დასაწყის მიესალმოს და ჩვენს ასე ვესალმებით. მარხვა არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის მაბანენის სარწმუნოების ერთადერთი ფუძე. Там хоть и сгорешь, мшенеблоба арсилеба сарзунебис.